კარგი გამარჯობა YouTube-ის მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, დადგა ამჯერად საკოლექციო თოფის დროც. აი ესეთ кейსი არის მეგობრებო, ორიგინალი кейსია ეს. მაგრამ თქვენ ვერ წარმოიდგენთ ჯერ კიდევ რა თოფსია ლაპარაკი. ესეთი кейსი შეიძლება სხვასაც ჰქონდეს, სხვა ზაუერსაც, მოდი გავყიდი, ასე ვთქვათ, პატარა საიდუმლოს და ვიტყვირო ზაუერია. მაგრამ ზაუერი ბევრს ქონია, ტრიკალცას ვეძახინო სამკალიცოვანი მონინდერები როგორც ამობენ ხოლმე. სამკალიცოთი, მაგრამ ეს არის უნიკალური რითი, იცით რომ ეს თოფი ძირფასო მეგობრებო არის ეს თავისი ორიგინალი შომპოლი მოყვება ეგრეთ წოდებული ზუმფა. აქ დავდოთ. მაგრამ აი რაზე მაქ ლაპარაკი ძირფასო მეგობრებო, ამას შეხედით. ამას უბრალოდ შეხედით, ამის გრავირებას დააკვირდით მეგობრებო, რა ხდება. ეს არის შტუცერი ეგრეთ წოდებული სამნულიანი. შეხედით. ხელით გაკეთებულია მეგობრებო. აი დააკვირდით. გრავირებას დააკვირდით უბრალოდ რა. მე ასეთი თოფი მეორე არ მეგულება საქართველოში. უნიკალური გრავირება აქვს. აი არ ვიცი. მაგრამ რა ყველაზე მთავარია, ეს არის გენერალ ესაკიას, ნიკოლოზ ესაკიას ნაკონი იარაღი. ეხა ვინც ხართ საქართველოში მეთოფეები, ამ თოფზე ბევრი ინფორმაცია გაქვთ, ვიცი და შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში. ორი ლულით არის მეგობრებო ეს. მაგრამ წავიკითხოთ. რო არ აგვერიოს. 12 კალიბრიანია გლუბიდულები. 8.57 მაუზერი არის 1, ანუ 1 ეს და მეორე არის 7.65. ეხა რაშია საქმე? ანუ მიხვდით ხო ალბათ, ამას აქვს მეორე ლულაც. ეხა ვიგაჩვენებთ. აი მეორე ლულაც. მეორე ლულაზე წენდება ეს ოპტიკა, აი ოპტიკა არის იდეალური. გერმანული, მოიცადე წავიკითხო რა არის. Hensoldt. Wetzari. მე მგონი სწორად ვკითხულობ. Hensoldt. Wetzlar. Wetzlar ესე აწერია. ხო, მეორე ლულა საჩე ეხება. ვირიშვილი კომუნისტების დროს იცოდით რომ ხახლუნიანის შენახვა არ შეიძლებოდა და აი ეს უნიკალური თოფი, აი ეს უნიკალური თოფი. აი ეს ქვედა მხარე არის გაბურღული. ანუ გააფუჭეს ლულა რომ ამის მფლობელი, ანუ შემდეგ ეხა ამას არ ამგონი ესაკიასთვის ვინმე გენერალისთვის ეს გაებედა. უბრალოდ შემდეგ რომ გასხვის და ეს თოფი და როგორც ვიცი გაიცვალა ერთოთახიან ბინაში ვაკეში, არ არის ეს ასე ვთქვათ მითი, მართლა ესე იყო და შემდეგ გაიცვალა ეს კლასში. დღესდღეობით არის კერძო კოლექციაში ეს თოფი. დღესდღეობით მე მგონია რომ ეს არის ფასდაუდებელი. ხო, გაბურღული იმიტომ არის რომ არ შეიძლებოდა ასე ვთქვათ კომუნისტების დროს რომ ხრახლუნიანი სამოქალაქო პირს ქონოდა და ეს უნიკალური თოფი გააფუჭეს. მაგრამ მე პატრონე იხმარა ჭკუა კომუნისტების დროს და ეს მეორე ლულა, რომელიც ახლა უკეთია თოფს, გადარჩა მეგობრებო, ანუ დამალა. ის ლულა დამალა, მიუტანა კომუნა ერთი ლულით მაქსიმალურად და გააფორმეს და ერთი ლულა და მადლობა ამისთვის იმას, მე მგონია ცოცხალი აღარ არის, ღმერთმა აცხონოს ეგრო ხნა. გადარჩა აი ეს უნიკალური თოფი, გადარჩა აი ამ ქვედა ლულის გაბურღვას. გენერალი ესაკია მეგობრებო გახლავთ ინჟინერი. შეგიძლიათ დაგურვოთ ნიკოლოზ მიხეილიძე ესაკია, ქართველი გენერალი, რომელმაც ანუ სამთო ინჟინერი იყო. მე როგორც ვიცი, მეტრო, ასე ვთქვათ, საიდუმლო გვირაბები, ასე ვთქვათ, ჰესები შეიძლება მისი შექმნილია საქართველოში ეს გეუნებით ამას სტალინის დროს. და ეს იარაღი სპეციალურად მისთვის არის დამზადებულიო, როგორც მითხრეს ჩემმა მეგობრებმა. აი კიდევ ერთხელ ჩამოვატარებ მეგობრებო.
უბრალოდ გრავირებას ხალხო ვერ აგიხსენთ, პროსა ესეთი ღრმა გრავირება და ესეთი მაღალი დონის შესრულება, ნუ არ ვიცი. თვითონ ტიბჟირიც ნახეთ როგორი აქვს. არის, არ ვიცი რა, ხელოვნების ნიმუშია და მადლობა ამის მეპატრონეს, რომ ამის გადაღების საშუალება მომცა. უბრალოდ ესეთ ისტორიაა რა, კი გული დამწყა, რომ ეხა აი ამის გაბურღვა როგორ შეიძლება, მაგრამ ესეთ ისტორიაა, ჩვენი ქვეყნის ისტორიაა, რომ კომუნისტები ვირიშვილები როგორ აფუჭებდნენ. მარტოფებს კი არა, ყველაფერს აფუჭებდნენ. აი კიდევ ერთხელ ჩამოვატარე მეგობრებო, რა, არ ვიცი რა. რა ვთქვა ამ თოფზე, ენა არ მიბრუნდება რა. აი შეხედეთ. აი აქ დააგურდით. ესაკია აწერია. ესაკია ნმ ნიკოლაი მიხაილოვიჩი. ხო, აი აქ ედება. ყვიები. აი მეგობრებო. როგორც სხვა გერმანულ შტუცერებს გრავირებას ნახე როგორი აქვს. ნუ ესეც ნახეთ. ნუ არ ვიცი ხალხო რა, ესე ხაშლამასავის უნდა ჩამოვატარო რა. აი რა გავაკეთო რა, იმ გრავირებას დააკვირდით რა, შოკში ვარ. შოკში ვარ. ხო, რო გავხედე მე სამიზნეს. სამიზნე არის როგორ ძველ მოსინს როგორც ხონდა, ხო? მოიპარეს ძველ მოსინკას როგორც ხონდა. ზუსტად იგივე, ან ერთი ესია და ორი გვერდებზე რა. ამ ბადეს რა ქვია, არ ვიცი, სიმართლე გითხრა, თუ თქვენ გახსოვთ, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში. ესეც ძრება ჩეულებრივად. და მე უბრალოდ როცა მოგინდება, მაგალითად გადამყვანი აქვს, როცა მოგინდებოდა ქვედალული ცროლა, აი ამას როგორც კი აწევდი. არ მეგონია ამას როგორც კი აწევდი, ქვემოდან ამოდიოდა ორი სამიზნე, აი ეს. აი სამიზნეები ამოდის, მოიცადე. მოიცადე, ჩემო მეგობარო, ეხა ეს. მოდი ადავანებერ თავს, მე არ ვიცი ხამის მოხსნა როგორ არის, პირდაპირ უნდა ავწიო თუ. ამას უნდა მივაწვე, არ ვიცი. ამიტომ აი, იოგენი. უნდა ჩამოწიო და ესე ამოდის. აი. ეს იგივენაირად დგება მეორე ლულაზეც. ამის ხა მაქინა გამოჩნდება, არ მგონია რომ დაინახოთ. მეცდები რომ მაინც გადახედ, გამოგახედოთ თუ დაინახოთ. აი რას გემოვიბოდით უყურეთ. აი ნახეთ. ჩამკეტი მექანიზმი ნახეთ როგორი. ანუ უნიკალურია ხალხო რა. გარდა იმისა რომ ზაუერია და ისტორიულია. თვითონ იარაღიც უმაღლესი დონის შესრულებულია რა. არ ვიცი რა ხალხო, აი არ ვიცი რა დავარქვა. აი ფეხზე შედგა და ეგრევე ამ დაინახეთ რა მაგარია. აი ამას გემოვნებით უყურე. თქვა დგინო და ანუ კარაბინის როლა. ყველა შტუცერს ესე აქვს. როდესაც მიწერთ, მიწევთ, მცველს აი ამას დააკვირდით. დააწვევი, ამოდის. ხედავთ, აი ყველი ამ დააკვირდით. ამოდის, რომ უკვე სამიზნე ორა იდეალურია. გერმანელებო მიყარხართ რა, მაგრები ხართ რა. რაც იცით, იცით ძმაო რა, უბრალოდ ნახე რა, გრავირება ნახეთ ხალხო რა. შოკში ვარ მართლა გეოვნებით რა. ძალიან გამიხარდება მეგობრებო, თუ თქვენ დაწერთ ამ იარაღზე გენერალ ესაკიას შესახებ, ნუ დაგუგლით ნახე ვინ იყო და რა იყო, მაგრამ კიდე რა იარაღები ქონდა, ნადირობა უყვარდა ალბათ ძალიან და მაგიტომ აჩუქეს. აუ გრავირება ნახეთ, ეს ირმები როგორ არის უმაღლესი, ეს არის ისტორია. ეს არის ისტორია და ყველაზე მაგრამ ეხარია ის მეგობრებო, რომ ეს თოფი არის საქართველოში. ამიტომ მინდა რომ რაღაცა მუზეუმებით რო იყოს, წარმოიდგინე და აი ეს იარაღები იყოს გამოფენილი. რომ ყველა მსურველს შეიძლება მივიდეს და ნახოს, თუ რა თქმა უნდა მეპატრონეები მე ამაში წვლილ შეიტანენ რა, არ ვიცი მე გამოისყიდონ ალბათ ან გაყიდონ ან აჩუქონ ან ასე შემდეგ, არ მომია ეს იარაღი რო იმაჭულო ისტორიას დარჩება რა. მიხარია რომ ესეთი იარაღები არის საქართველოში და არ არის საზღვარგარეთ. და ყოველთვის გული მტკივა რომ რაღაც იარაღები მაგასეთ ბორხარზე როცა დავდე ეგ ვიდეო ერთ-ერთ კომენტარში წერდა ჩემი გამომწერი რომ მეც ქონდა ბორხარდი უბრალოდ აქ არიწოდნენ რა იყო და ვიღაც გერმანელმა იყიდაო და წაიღო ეს იარაღი რა და ერთ-ერთი უმაგრესი დონის ბორხარდი ნახეთ ალბათ ვიდეო, თუ არ გინახავს ქვემოთ ჩაუყე ვიდეოებს ნახავ. ასე რომ ჩემო მეგობრებო, უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი. რათა ახალი ვიდეოები იხილოთ თქვენ. დღეისათვის სულ ეს იყო. თუ შენ გაქვს იარაღი,
საკოლექციო აუცილებლად უნდა დამიკავშირდე მე გუბარო. ასე რომ თვითონ მე მგონი დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერე ჩემი არქი და ბევრ ახალ ვიდეოებს იხილავთ პირველები თქვენ. აბა კარგად.